რობის მუქარა და ასე შემდეგ სულ ჩამონათვალი. კითხო შეიძლება. ამ ჩამონათვალში წერია რომ ხათუნა კალმახელიძე, დიმიტრი შაშკინი, ბაჩო ახალაია, ვანო მერაბიშვილი მონაწილეობდა მასში? არა, პერიოდები. ჩვენ ვიყავით პასუხისმგებლები და ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა ჩვენ დაგვაკისრა ხალხმა. მე შეკითხვა მაქვს თქვენთან ზუსტად ესეთი. აი ამ ჩვენებებით ხო ძალიან მარტივია დაადგინო ვინ იყო დამნაშავე და ვინ ჩადიოდა ამ დანაშაულში. ამიხსენით ყველაფერი ხდებოდა ქვედა ფონზე. არა, ამიხსენით ლოგიკური შეკითხვა თქვენს გაქვთ უფლება შეკითხვის დასვის მე. მე ლოგიკური შეკითხვა მაქვს. შეკითხვას დავამთავრებ ხოლმე. როდესაც ჩვენ დავაკავეთ ხალხი, რომელიც ამაში მონაწილეობდა, ჩვენ დავაკავეთ და ჩავწვით სიტუაცია იყო ხო გახსოვთ ბატონ დიმიტრი ეს იყო სიტუაცია ხელისუფლებაში იყავით მაგრამ დაიდო ციხის კადრები და ზუსტად იმ საღამოს ხდებოდა ეს ყველაფერი ციხის კადრები დავდეთ ჩვენ გეშლება ქვენ სხვა კადრები დადეთ ბატონ დიმიტრი ციხის კადრები დავდეთ ჩვენ იყო და იმას საქმეც აღძრული ჩვენ კადრები დავდეთ და მეორე დღეს იყო დაკავებული ეს ხალხი, რომელიც ამაში მონაწილეობდა. ფალსიფიკაციის გამო იმაზე ცალკე საქმეა. ცალკე საქმეა, ბატონ დიმიტრი. каранტინის დაშლის ყველაზე მძიმე კადრები, რომელზეც ვერავინ ვერ იტყვის, რომ იქ რაღაც იყო დადგმული, გავიდა სუბიექტურ აზრში გადაცემაში, რომელიც მაესტროზე მე მიმყავდა მათ შორის. ეს ხალხი დაჭერილი იყო, ვინც ამაში მონაწილეობდა. ეს ხალხი შემდეგი საქმე იყო, თქვენ სხვა რამეზე დადეთ. არა, ჩვენ დავიჭირეთ ეს ხალხი. თქვენ სხვა კადრები. ჩვენ დავიჭირეთ ეს ხალხი. კი, იყო შემდეგ დაიწყო. ამ ხელისუფლებამ ეს ხალხი გაუშვა ციხიდან. კონკრეტული ამ ხელისუფლებასთან გვაქვს ჩვენ შეკითხვები, თქვენ ამ ხელისუფლებას. არა, ხო ამბობთ, მე ხო ამბობ, რომ ჩვენ